მეცხრე გასული რეპორტაჟის შემდეგ მესტიაში კოშკების რეაბილიტაციაზე ზრუნვა დაიწყეს. სამი დღის წინ გასულ სიუჟეტში საუბარი იყო იმაზე, რომ მესტის სოფლებში ლუჰაში, ცხომარსა და ლახამულაში მრავალსაუკუნოვანი ნაგებობები ინგრევა. მამაპაპისეული კოშკების შეკეთებას ადგილობრივები უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ და დახმარებას ცენტრალური ხელისუფლებისგან ითხოვენ. ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე დაინტერესდნენ ისტორიული კოშკებით, თუმცა მათ მხოლოდ ის სოფლები მოინახულეს, რომლებზეც მეცხრე არხის სიუჟეტში იყო საუბარი. ტელეკომპანიას დახმარებისთვის კიდევ რამდენიმე სოფელმა მიმართა. ადგილობრივმა თვითმართველობამ სვანეთის სამსოფლოში საუკუნოვანი ძეგლების აღდგენა მეცხრე არხის ეთერში ხუთი ივლის რეპორტაჟის გასვლის შემდეგ გადაწყვიტა. თუმცა კოშკების სარესტავრაციო თანხა ადგილობრივ ბიუჯეტში ჯერ არ არის გათვალისწინებული. შუა საუკუნეების ეს ძეგლი ცალანების საგვარეულოს ეკუთვნის. ოჯახი მის აღდგენას დღემდე უსახსრობის გამო ვერ ახერხებს. სვანეთის რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში მთავრობამ მხოლოდ ის კოშკები აღადგინა, რომელიც თვალსაჩინო ადგილას დგას. კოშკების აღდგენის ზუსტ დროსა და ხარჯებზე არ საუბრობენ მესტიის მუნიციპალიტეტში. გამგებლის მოადგილე მოკლე კომენტარს ამ საკითხზე მხოლოდ ტელეფონით აკეთებს. აღდგენის სამუშაოები ახლა ერთ იწყება. სპეციალისტებმა დაიწყეს უკვე მუშაობა. აზომვით სამუშაოები ერთ კვირაში დაიწყება. 19 არხის გადამღებ ჯგუფს Tower Plus-ის დირექტორმა მურად მარგიანმა. მესტიაში ათეულობით კოშკი სწორედ მარგიანის კომპანიამ აღადგინა. ციფრებზე ვერც ის საუბრობს. ერთ კვირაში დაიწყება სამუშაოები, მაგრამ ერთ კვირაში მზად იქნება უკვე საპროექტო და ხარჯთავისუფლების ყველა კოშკის. და ამის შემდეგ უკვე ბიუჯეტი დადგინდება. ამის შემდეგ ბიუჯეტი დადგინდება. ადგილობრივები კოშკების რეაბილიტაციაზე მიღებულ გადაწყვეტილებას არჩევნებს უკავშირებენ, თუმცა ამბობენ, რომ ხელისუფლება აქაც შერჩევითობის პრინციპით მოქმედებს. სვანეთში აღდგენილზე მეტად აღსადგენი კოშკია. ხელისუფლებისაგან საერთოდ ყურადღება არასდროს არ ყოფილა დღემდე. სატელევიზიო რეპორტაჟს უკავშირებთ ამას? ალბათ, აუცილებლად, აბა თან საარჩევნო პერიოდია, ახლა საარჩევნო წელია და სიუჟეტი გავიდა სხვა ბიუჯეტში რომ მიდარიყო მაგია, ქამდეც იქნებოდა რაღაც ცნობები. ხელისუფლება ინგრევა რა, გადის აქედან ხალხი და გადასული არის საცხოვრებლად და არის ასეთ მდგომარეობაში ვარ. ხელისუფლება მესტიის ტურისტულ პოტენციალზე ხშირად საუბრობს, თუმცა ინფრასტრუქტურული ცვლილებები ამ დრომდე მესტიის გარდა სხვა დასახლებულ პუნქტებს თითქმის არ შეხებია.